ხანდახან ვყოყმანობთ, რომ დავუჯეროთ საკუთარ თავს და ის ვაკეთოთ ცხოვრებაში, რასაც შინაგანი ხმა გვკარნახობს. ხანდახან შეიძლება შენ სურვილებს პირდაპირ მნიშვნელობით ან გვერდი აუარო, ან ჩაუარო, მაგრამ მაინც გრძნობ, რომ გეძახის. ზოგჯერ საზოგადოება გკარნახობს, როგორ მოიქცე, როგორ იქნება სწორი, გააკეთო ის, რაც იცი რომ შენი არ არის. გახდე ის, ვინც არ ხარ, გეუბნებიან, უნდა დაამთავრო სკოლა, აუცილებლად უნდა ჩააბარო უნივერსიტეტში, მაგრამ შენ იცი, რომ შენ შენი გზა გაქვს. ბავშვობიდან იცი, რომ გინდა შენი ფანტაზია აქციო ნამდვილ ხელოვნებად, შედევრებად. ამისთვის კი იცი, რომ გჭირდება საჭირო პროფესია, საჭირო ადამიანები, რომ ისწავლო ის ტექნიკები, რითაც შეძლებ საკუთარი თავის გამოხატვას. გჭირდება ჯერ შენი თავისი რწმენა, შემდეგ საჭირო განათლება, პრაქტიკა, მუდმივი შრომა, რომ დაასრულო ყველა სტერეოტიპი. მე ჩემი შესაძლებლობების აღმოჩენა კოლეჯიდან დავიწყე, მივხვდი, რომ მთავარია მოინდომო, გულით გინდოდეს და აუცილებლად ყველაფერი გამოგივა. არავისთან არაფერი არ გვაქვს დასამტკიცებელი, მხოლოდ საკუთარ თავთან. როცა იცი, რომ აკეთებ იმას, რაც გინდა, ახელოვნებ პროფესიას, რაც შენია, ყველაფერი მერე უკვე მარტივია. შემდეგ უკვე ყოველი დღე ახალი სასიამოვნო აღმოჩენებითაა სავსე. დარწმუნებული ვარ, შენი ტალანტი არ დარჩება შეუმჩნეველი. სხვადასხვა გზაზე კარს გაგიღებს, დაგასაქმებს, მომავლის პერსპექტივებს დაგანახებს. მაგრამ მთავარი ბედნიერებაა აკეთო ის, რაც შენია. პროფესია ბევრია, მე ვიპოვე საქმე, რომელიც ჩემია. ახლა შენი ჯერია.